გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, დღეს, როდესაც ელენე ხოშტარიას ურდღიანი უცნაური შიმშილობა უკვე წარსულს მშვიდობიანად და უმტკივნეულოდ ჩაბარდა, შემიძლია ცოტა სუბუქად ვილაპარაკო ამ თემაზე. თორემ იმ დღეებში, როდესაც ის შიმშილობდა, მაინც თავს ვიკავებდი რაღაც ცუდი არ დაემართოს მეთქი ამ ქალს. კიდევ კარგი არ დაიმართა და დროზე მიხვდა რომ სრულიად არაპერსპექტიულ გზაზე იდგა. მთელი მათი ფლანგი არაპერსპექტიულ გზას ადგას და მიდიან და არ ჩერდებიან და როდემდე ივლენ და სად აღმოჩნდებიან არ ვიცი. თუმცა იარონ. მოკლედ უბრუნდები ელენეს შიმშილობას. მინდა ამ მოვლენას გვერდიდან ცივი მშვიდი გონებით შევხედო, რათა მის ლოგიკას ჩავწოდე და მივხვდე თუ რა უნდოდა. რისთვის მიაყენა თავის ორგაზმს ასეთი ურდღიანი დარტყმა. შიმშილობის დაწყებისთანავე მას ყოჩახი გიდეონ ფუფხაძე შეუერთდა. გიდეონის არსებობა უკვე დაიწყებული ჰქონდა, გიდეონმა კი გაგვახსენა თავისი თავად. თქვა, აგერ გიდეონიც მოვედი და მიუჟდა ხოშტარიას. ძალიან შთამბეჭდავად ისხდნენ, შიმშილობდნენ და განაწამებ სახეებზე ნაღველი გადაფენოდათ. შიმშილობის დაწყებისთანავე ელენემ გამოაცხადა, რომ მზადაა თავის შესწიროს რეჟიმს. მე ძალიან ბევრი ლამაზი ამაღელვებელი სიტყვა თქვა, თქვენ ვერ ხედავთ სიცოცხლის ფასს, თავისუფლების ფასს, აგერ არის ჩემი სიცოცხლეც, ჩემი თავისუფლებას და მაინც ვერ მოგვერევითო. რაღაც ამდაგვარი ბრძანა. ჩხუბი მორევაზეო, როგორც ჩვენი წინაპრები ბრძანებდნენ, მაგრამ ამ შემთხვევაში არ მესმის ვინ ეჭიდავება. განა ხოშტარიას და მისნაირებს ვინმე ეჭიდავება, თვითონ უნდათ რომ ვინმე ეჭიდაოს და ამის პროვოცირებას ცდილობენ, თუმცა ძალიან უნიათოდ. შიმშილობის ფინალმაც დახურა, აღმოჩნდა რომ თურმე ოპოზიციის წინააღმდეგ შიმშილობდა ჩვენი ელენე. ანუ სანამ მთელი ოპოზიცია არ გაერთიანება, მტკიცე უარს არ ეტყვის ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას, ლუკმას არ ჩავიდებ პირშიო. ოპოზიცია როგორც ვიცი არ გაერთიანდა. ლელოსა და გახარიაზე ხოშტარიას შიმშილობამ შთაბეჭდილება არ მოახდინა და მათ უკვე დაანონსეს თვითმმართველობის არჩევნებისთვის ინტენსიური მზადება. მაგრამ ელენემ შიმშილობა მაინც შეწყვიტა. ეთქვა რაღაც მიზანს მიაღწია. რას მიაღწია ამდენი უკვე არ ვიცი. გამოგიტყდებით რომ შიმშილობის ხანგრძლივობის არ მჯეროდა. და არ მჯეროდა იმიტომ რომ შიმშილობის გამოცხადებული მიზეზი იმდენად ცრუ და უპერსპექტივო იყო რომ მას არავითარი შანსი არ ჰქონდა. ელენემ ისიც კი თქვა რომ სანამ ესენი არ შეიცვლებიან, არ ვაპირებ აქედან ფეხის მოცვლას. ხალხს უნდა ესმოდეს რომ ერთადერთი გზა არის ქუჩის რევოლუციის გზით ამათი შეცვლა. ანუ სრულიად ბრტყელი სიტყვები და შეუსრულებადი დაპირებები. მეგობრებო, მისი ეს გზავნილი არ იყო ის პარადიგმა, რომლის გამო აზრიანი ადამიანი დაიწყებდა შიმშილობას. მას იმ თავითვე უნდა სცოდნოდა, რომ ეს ცრუ პათოსი არ გაჭრიდა. გამოგიტყდებით, რომ ხოშტარიასგან გამიკვირდა ასეთი არასერიოზული გაუაზრებელი სვლა. გამიკვირდა იმიტომ, რომ ხოშტარია ნამდვილად არაა უაზრო ადამიანი. ვერავინ დამაჯერებს, რომ მას თავისი სიტყვების მართლა სჯეროდა და თუ მას მართლა სჯეროდა, რომ საქართველოს მოსახლეობა ოღონდ მას არ ეშიმშილა რევოლუციას მოაწყობდა, მაშინ ეს ის ხოშტარია არა, რომელიც ადრე იყო მებრძოლი, სნაიპერი, მოაზროვნე, მგიმოს წითელ დიპლომიანი კურსდამთავრებული. დიახ, მეგობრებო, მგიმო ძალიან სერიოზული ინსტიტუტია და წითელ დიპლომს აგრერიგად არ არიგებს. მგიმოში წითელი დიპლომებს აზრიან, გამოცდილ და ლოგიკასთან დამეგობრებულ ადამიანებს აძლევენ. და თუ ხოშტარიას მართლა ეგონა რომ მის გამო რევოლუცია მოხდებოდა, მაშინ მას ძალიან მაღალი თვითშეფასება ჰქონია. და საიდან გაუჩნდა ეს თვითშეფასება? მგიმოდან? არ ვიცი. უკვე დიდი ხანია
თვით სააკაშვილს აღარ აქვს ამხელა თვით შეფასება, ამხელა ამბიცია, ეგონოს რომ მის გამო შეიძლება რევოლუცია მოხდეს. ხომ მქონდა უკვე სააკაშვილისებრი მრავალთვიანი შიმშილობის ბრწყინვალე მაგალითი, რომელიც ალბათ გინესის წიგნში და სამედიცინო ენციკლოპედიებშია უკვე შესული და განა რამე მოხდა? ამხელა დემოკრატიის შუქურას შიმშილობამ არ გამოიყვანა მოსახლეობა გარეთ და ხოშტარია ვითომ სააკაშვილზე უფრო მაღლა დგას. ასე რომ უცნაურობები გრძელდება ჩვენ გარშემო მეგობრებო. მაგრამ უკვე ისაა კარგი, რაც ყველაფერი კარგად დასრულდა. ხო, გიდეონ ფოფხაძეზე არაფერი ვიცი. ხომ ისადილა გიდეონმა და თუ არ უსადილია, არც ესაა ტრაგედია. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდაძე.